თუ ქალაქიდან გადაწყვიტე გასვლა, გირჩევ თან გაიყოლო ეს ორი პროდუქტი: ჩაის ხის და ლავანდის ეთერზეთი. და აი რატომ? მათი სურნელი მწერებისგან და მათ შორის კოღოებისგანაც დაგიცავთ. ეფექტურია ასევე მათი გამოყენება მწერის ნაკბენზეც. ისინი ხსნიან ქავილს, გაღიზიანებას და აქვთ გამაგრილებელი ეფექტი. ჩაის ხის ეთერზეთი რეკომენდებულია კბილის ან ყურის ტკივილის, ასევე სურტოს, გაციების და ხველის დროს. ლავანდის ეთერზეთი კი გამოიყენება დამწვრობისას, მათ შორის მზის დამწვრობის დროს, რადგან ის ასტიმულირებს უჯრედების წარმოქმნას და ხელს უწყობს კანის რეგენერაციას. ეთერზეთების გამოყენების მეთოდებს დაგიტოვებთ ვიდეოს აღწერაში. შეძენა შესაძლებელია როგორც ონლაინ, ჩვენს საიტზე aromatika.ge, ასევე სხვადასხვა აფთიაქში. მოგწერეთ ჩვენს Facebook გვერდზე და გამოგიგზავნით მისამართებს უბნის მიხედვით. არომატიკა გისურვებთ ჯანმრთელობას და სასიამოვნო დასვენებას.